ლომი და კურდღელი. იყო და არა იყო რა, იყო ერთი მეტად ავიდა ბრაზიანი ლომი. როცა მოშივდებოდა, იმის ძვინვარება საზღვარი აღარ ჰქონდა. დაერეოდა მხეცებს და სულ მუსრს ავლებდა. დაუნიშნოთ ლომს სამუდამო სარჩო. ჩვენ თვითონ მე მივართვათ და ვთხოვოთ, რომ ჩამოგვეხსნას და ყოველდღე ნუღარ დაგვაწიოგებსო თქვენს მხეცებმა. წავიდნენ და თავიანთი გადაწყვეტილება ლომს მოახსენეს. თანისიც უთხრეს, თუ ასე არ მოიქცევი, ავდგებით და სულ სხვა მხარეს გადავიხვეწებითო. ლომი დათანხმდა, მაგრამ გააფრთხილა. იცოდეთ, ერთი წუთითაც, რომ დამიგვიანოთ საჭურის მოტანა, დაგეცემით და სულ ერთიანად ამოგშლეთო. ამ დღიდან იმ არემარეში მყუდროება ჩამოვარდა. ხეცებს ყოველდღე სათითაოდ მიჰყავდათ თითო ცხოველი ლომთან და ლომის აღარ ძვინვარებდა. ბოლოს ჯერი კურდღელზე მიდგა. ან რომელიმე ხეცი უნდა მიეყვანა ლომისთვის, ან თვითონ უნდა მისულიყო. და რა კი არავის მიყვანა არ შეეძლო, ადგა და ისევ თვითონ წავიდა. ხეცებს შეებრალათ სუსტი და უმწეო კურდღელი და გულის ტკივილით გააცილეს. კურდღელს კი შიშის არაფერი ემჩნეოდა. ნუ დარდო ძმებო და მეგობრებო, უთხრა წასვლისას ხეცებს. ლომს ისეთ ოინს უზამ, რომ მეც გადავრჩები და თქვენც სამუდამოდ ჩამოგაშორებთ. ხეცებს გაუკვირდათ. ამ სუსტმა დამშიშარამ ლომს რა უნდა უყოსო, მაგრამ კურდღელი მაინც თავისას გაიძახოდა. ისე მოსპობ, რომ დღეიდან იმში სახსენებელიც აღარ იყოსო. ლომს შიოდა და საჩოს მოსვლას კბილებ აგაწგაწებული ელოდა. მაგრამ კურდღელი ლომის ბუნაკს დილამდე ახლოს არ გაჰკარებია. ის იყო განრისხებული ლომი ბუნაკიდან გამოსვლას და ხეცების დასასჯელად წასვლას აპირებდა, რომ კურდღელიც მიცუნცულდა. ჩამოჯდა შორი ახლოს და თავმდაბლად მიესალმა. ლომმა მრისხანეთ შეხედა და შეუტია. სადახარ აქამდე შეელამო, ელმის შვილო, რატომ წუხელვე არ მოხვედი? დიდო ბატონო, ბრძალვით მოახსენა კურდღელმა, თქვენთან ერთი მსუქანი კურდღელი მომყავდა, მაგრამ გზაზე სხვა ლომი შემომხვდა. ის კურდღელიც წამართვა და მეც ძლივს გადაურჩი ცოცხალი. რაო, ლომი შეკვდა? უზომო დახშფოთდა ლომი. ვინ გაბედა ჩემს საბრძანებელში შემოსვლა? ახლავე წამიყვანე და მაჩვენე. აქვე ახლოს, ჭაშიზის, უთხრა კურდღელმა. ახლავე წამიყვანე და გაყურებინე მიმის სეირს, დაიგრგვინა ლომმა. გაუძღვა კურდღელი ლომს. მიიყვანა ჭასთან და უთხრა. აი ბატონო, ამ ჭაში ზის, მაგრამ მეშინია, მარტო ვერ ჩავიხედავ. შენ ამიყვანე და ერთად ჩავიხედოთ. აიყვანა ლომმა კურდღელი და ჩაიხედა ჭაში. ჭის ფსკერზე ფაფარაყლილი ლომი დაინახა, რომელსაც თათებში კურდღელი ეჭირა. ლომი ვერ მიხვდა, რომ ჭის გამჭვირვალე წყალში არეკლილი მისივე გამოსახულება ჩანდა. ეგონა, რომ მის საბრძანებელში მართლაც შემოიჭრა უცხო ლომი და მისთვის განკუთვნილი ულუფა მიისაკუთრა. ამაზე ცეცხლი მოეკიდა. კურდღელს იმავ წამს თათი გაუშვა და კბილებ დაკრეჭილი ჭაში თავდაყირა გადაეშვა. მაგრამ იქ არც ლომი დახვდა, არც კურდღელი და თვითონ კი დაიხრჩო. გაიგეს ხეცებმა ეს ამბავი და კურდღელს დიდი მადლობა გადაუხადეს. კურდღელს კი ამ დღიდან ლომის შიში დასჩემდა და ყველა სულიერი ლომად ეჩვენება. ამიტომ არის, რომ თვალები ძინარესაც გახელილი აქვს და სულ უბრალო გაფაჩუნებაზეც გულგახეთქილი გარბის. ჭირი იქა, ხინი აქა, გადო იქა, ფქვილი აქა. Thank you.